დღეს გადაცემაში ნახავთ. არტიოლოფილი მათგომი უნსნანა. იცით რა გემრიელია? ჯანსულო, ჯანგულო, ინგოსმოგო, ფიორია, თაკირენო, აი. მერეს დამაკლებს კახური ღვინოსა, ნამარ ნახავ შესთვალებს. ეგეთია? დედა, რა დასანელია დღეს ნიკუშა რო არა? საერთოდ რა დასანელი. მეგო, გახდი მეგრელი? გახდი რომელია, ზეს ისეთ კი არ მივყვები ნინო, წეგრე. ექვსი სეზონია, მე ეგეთით მაყოფილი არ ყოფილა მართლა. აი ავთანდილ ცეცხლაძე. კეთი სალაყაია. საუკეთესო მონაწილეს მოგესალმებით შეფების ლიგაში. დაიწყო შეფების ლიგა და მე როგორც ხედავთ ისევ აქ ვარ. ამ ეტაპზე ყველა ძლიერი მონაწილე ხართ. ახლა მნიშვნელოვანია, ვინ შეძლებს ყველაზე უკეთ წარმოაჩინოს საკუთარი თავი და შესაძლებლობები და რა თქმა უნდა შეინარჩუნოს წინსაფარი. მე როგორც ყოველთვის მზად ვარ უგემრიელესი კერძების მოსამზადებლად. დღეს შეფ ნიკუშა არ იქნება, ასე რომ მე და ავთო ვიქნები მხოლოდ და ნიკუშა შემოგვიერთდება შემდეგი ტურიდან. ვინც დარჩებით იმათმა რომ იცოდეთ. დღეს გელოდებათ ტური, რომელიც ძალიან ახლოს არის ჩვენს კულტურასთან. საქართველო არის გემოებით სავსე ქვეყანა. თითოეულ კუთხეს აქვს საკუთარი ხასიათი, ტრადიცია და ისტორია. დღეს ჩვენი თემა არის და-და-და-დამ. დღეს გაძლევთ უფლებას, რომ აირჩიოთ საქართველოს ერთ-ერთი კუთხე, რომლის გასტრონომიაც თქვენთვის ყველაზე ახლოს არის. მე გორიდანა ვარ. ნინო იყიდე სამეგრელოდანა. თქმა უნდა გურია, ანუ ორი აზრი არ არის, რომ გურია კერძენ და გავაკეთე. ფიქრობ, ხა ლილუ მარგა დამიყვანოს თავის გურიისკენ. მე ჩემი კახეთი უნდა ვასახელო. თქვენ უნდა მოამზადოთ კერძი, რომელიც ამ კუთხის ხასიათს მაქსიმალურად გადმოგცემს. მე ვარ თიული. სერბატრი არის მეგრელი. რას ქვია? მოდი და შემედავოს ახლა ვინმე. მე რომ მეგრული არ გავაკეთო, ეგ ხო გამორიცხულია. ეს არ არის უბრალოდ ტრადიციული კერძის გამეორება. თქვენგან გვინდა თქვენეული ხედვა, როგორ ხედავთ ამ კუთხეს და როგორ გადმოსცემთ მის გემოებს. არჩეული კუთხის საუკეთესოდ წარმოსაჩენად გექნება ზუსტად 1 საათი. აბა მეგობრებო, მზად ხართ ბრძოლისთვის? დიახ, 1 საათი ჩაივსო. დღეს განსაკუთრებული დავალება გვაქვს, რომელიც საქართველოს კუთხეებს ეხება. ჩვენ წარმოშობით მოგეხსენებათ უჯარმიდან ვართ და როდესაც სამშობლოზე ვფიქრობთ, როდესაც საქართველოზე ვფიქრობთ, პირველ რიგში რა თქმა უნდა, ჩვენი უსაყვარლესი სოფელი გვახსენდება და რა თქმა უნდა, ბავშვობის უბედნიერესი დღეები, რომელიც უჯარმაში გავატარეთ. და რა უნდა გავაკეთოთ, როგორ ფიქრობ? ჩახოხბილი. უი, მართლა. კარგი არჩევანია, რატომაცა და ბებიას რეცეპტით გავაკეთებთ ჩახოხბილს. ამისათვის პირველ რიგში რაც უნდა გავაკეთოთ, ეს არის პამიდორს გავაცვალოთ კანები. მომეცი გოგო წყალს მაინც დავასხავ. მიდი. მე მგონი ამას მართლა უნდა საჭმის გაკეთების სწავლა და ვერ მეუბნება. მე როგორც მეგრელი და მარიამი როგორც მთიული შევთანხმდით, შევჯერდით. ძალიან დიდ პატივს მე მთიულურ სამზარეულოს. თიული მეუღლე ყავს. ხო, მით უმეტეს თიულების სიძე ვარ. ხო და ასე რომ ძალიან დიდ პატივს ვცემ და მიუხედავად ამ პატივისცემისა და ამ სიყვარულისა, ამ თანაცხოვრებისა მთიულებთან, მაინც მეგრულისკენ გადავიხარე. ზუსტად სამეგრელოზე გავჭედით მე სერბადრე, ანუ სერგია ბადრი და მარიამ დიდებაია. არა დიდებაშვილი დღეს, დიდებაია. მწყემსების კერძია ყუჭმაჭი. ამჯერად ჩვენ ვაკეთებთ გოჭის გულღვიძლისგან. ყუჭმაჭს, ჯურჯანს, რომელიც აი კოლხეთის მთებში ყოველთვის და სამეგრელოს მთებში ყოველთვის ცნობილი იყო. ეს ქვაბიც კი ის არის ტრადიციული მეგრული თუჯის ხომის ქვაბი. ესე იგი დღეს ვსაუბრობთ მეგრულს და ასევე მეგრულ სამზარეულოსაც. ჩვენ ვაკეთებთ როგორც გითხარით ჯურჯანს და პლუს ღომს ფუჩხოლია.
ფუჩხოლია წიწაკით ვაკეთებთ ყველს, წიწაკით. ჩემი დიდი ბებია იყო ხევსური, ნინო ფიცხელაური და ამის გამო ვფიქრობ, რომ მეკუთვნის ხევსურული კერძის გაკეთება. შაკოსაც შევთავაზე ეს ვარიანტი, რომ ხევსურეთი აგვერჩა და დამთავრდა და ვაკეთებთ ხევსურულ კერძს. ეს მომზადებთ კეცეულს. კეცეული არის ტრადიციული საჭმელი, გარედან იზრდება უსაფუარო ცომი და შიგთავსი ექნება ხორცი. მე ვარ მეგრელი და ხა რა თქმა უნდა, აი ამას ორი აზრი არ არსებობს, მე გავაკეთებ მეგრულ სამზარეულოს და დღეს ბეგოსაც გავხდი მეგრელს. მოჭორეკ ჩქიმჯგიმა გუმორს გუა. დავამუშავეთ კათამინ, ეხა წყალი დუღდება რომ დავასხა. ცოტა ცივი წყალი, ცოტა ცხელი წყალი დავაყარე მარილი და გავაჩერო დაახლოებით 20 წუთი. მანამდე კი ტყემილის წვენს გავაკეთებ. აი მე ვშლი მეგრულ სუფრას. კაი ხაჭაპური, კაი ღომი, წიწილაი, აჯიკაი, ფუჩხოლიაი, იცოცხლე. დიანა მე მჭირდება კორზი. ეხლავე თინათინი ისე არის კონცენტრირებული და ჩართული ამ ჩახოხბილის დამზადებაში, როგორც ქირურგი საოპერაციოში. რანა? ესეთი? არა, პატარა. შემდეგი პამიდორი. პინცეტი. პინცეტი? ეს ხო სხვა შოუდან იყო. უკაცრავად. დრენაჟი გვჭირდება. ეგ არ არის დრენაჟი. ამას შეხება. ჩემი სოფლის არის. ვაუ! რასუნი აქ? გიორგი მასუნინა თავისი კახური ზეთი. ახო, როგორ უნდა გადმოგცეთ, მე არ ვიცი ამის სუნის სასწავ. აი, წლებია ეგეთი სუნი არ მიგზნია. ძალიან მეჯიუტება კახურად და მე აქედან ამ გურიას მეთქი ვერ დავთმობ, ანუ კახეთს მეთქი გურია ვერ დაჩაგრავს. მაინც საბოლოოდ შევთანხმდით და ვამზადებთ გურულ კახურ სეტს. გურულ კახურად, აქეთ გურული სუნელი, მე ჩიხირთმას გავაკეთებ. გალათ მოხარშული გიორგი ჩიხირთმას. ხმას? კი. აი, ჩიხირთმას აკეთებ თუ ხელს? ოდნავს ხელს, რა თქმა აი, უნდა. რა თქმა, ბლანკი უნდა იყოს. რა, წყალს ვერ ვიტან. წყალ და ჩიხირთმასთან შენ რას აკეთებ? ჩიხირთმასთან იქნება ეს ქათამი, ცივად მოხარშული დედალა, გურული სუნელი და სწრაფი ხაჭაპური ბრინჯულა, გურული. ისეთი გაებადრა სახე? ისეთი რა, თან მარტივად მოსწოდები, როგორც გურულებს გვიყვარს, მარტივად მოხერხებულად და გემრიელი. რა საინტერესო მაგიდა დღეს ეს. შეფები მოდიან, შეფები. შეფი მოდის, შეფი მოდი. ხებში ესე ვიცი გაიმართეთ. რა მაინტერესებს. რა მაინტერესებს? მუზა მარტო მუზა აღარ არის? ხო, რაღაცეებში. შენ მოხდი ხელი გამოგეზარდა? გასა. და რას აკეთებ რო გწვნი? დღეს ვაკეთებთ კერძს, რომელიც ჩვენს ბავშვობას და ჩვენს სოფელთან ასოცირდება, ეს არის ჩახოხბილი. ვერ დავიჯერებ რომ უჯარმაში აკეთებდნენ ქათმის კერძით ჩახოხბილს. არ აკეთებენ რა თქმა უნდა, მაგრამ ფენეული ხედვა. შეფ, ესეთი პირობები გვაქვს. 1 საათში ქათამი აბა შეტრუსე, დაამუშავე, დაჭერი. აი ესე მოვიტანეთ რბილი, რომ აი კარგად და გემრიელად ჩაიღეჭოს და უცებ გამოცხვის. იცი იქნება განსხვავებული ან ჩახოხბილი, ჩემი აზრით, არაფრით არ იქნება განსხვავებული. უკვე კარგია მომწონს. უკვე გადავწყვიტე რომ ბევრი არ ვიბლატაო და ტრადიციული რეცეპტი რომელიც ბებია ჩემისგან დაგვრჩა მივხედო. ეხლა დიანა დრო არის რომ ქათამი ღუმელზე დავდგათ და ტულჩინკას კარაქი დაგჭირდება ამის. მომიტანე რა. ეხლავე მოგიტან. 82%-იანი მოგიტანე. შვენიერი. ეხლა ავიღებ ჩვენ ფერმას კარაქს, რომელიც აუცილებლად დასჭირდება ჯურჯანს, მეგრულ ჯურჯანს და გაჩვენებთ მე გემო რა იქნება, სასწაული გემო იქნება. აბა აქეთ რა ხდება? გამარჯობა. ატიოროფილი მათქო მიუნსნანა. თოლებს გილუდ ზინوان სინანა. რა ჟღერი? ქობძირუნ ქნ შულსუბ კაშუნქნანა. ეს მეგრული სიმღერაა. ოაბძირუნ ქნ მივოქეშანანა. ქეროქეშანა არ ვიცი. ქობძირუნ ქნ შულსუბ კაშ მეგრულია შეფ. რა სიტყვა არ იქ მეშენანაო? ეხავე დავიწყებ თარგმნას. და მოი დაიწყე. ატიოროფილი მათქო მიუნსნანა. ერთი შეყვარებული გოგონა მყავსო. შეყვარებული როგორ არის? ოროფილი. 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 თოლებს გილუდ ზინوان სინანა. ანუ თვალებს აბრიალებსო სილამაზისგან. ქობძირუნ ქნ შულსუბ კაშუნქნანა. რო ვნახავო, აი ამოვისუნთქავო. ვაბძირუნ ქნ მივოქეშანანა. რო ვნახავო, ესე ვაკეთებ.
ოროფილის ნაჭაქესა ნანა, ანუ შეყვადებულის შეკერილი ქისასო. ოროფილის ნაჭაქესა ნანა, თოლმა ბჩილამურიშებშა ნანა. ანუ თვალები მაქვს სიხარულის სიყვარულისგან ცრემლიანიო. ვაბძინო მქონი მივოქეშა ნანა. ერთი და იგივე სიტყვებს იძახი და სხვადასხვა რაღაცას ამერია, ეხა ამერი. მოგოტყუებ ბიჭო? რას ქვია? მოდი და შემედავოს ეხა ვინმე. არა, არ მოიტყუებ. რას აკეთებ? შილაფლავს შე. ხო, ახალი ხა კაცო. შილა, კაი შილა, აი, შილაფლავს აკეთებ ბატკნისგან? რომელ ბრინც იყენებ მეგობრო? არბორიო შე. იტალიელებს მოუყარე ტექნიკა და გადმოვიდან კახი. კაი რა. დამბალ ხაჭოსაც უშვება? შილაფლავში? დე. ცოტა ეს რიზოტო რაღაცა ახალი არის, ეს სამბალხაჭოების კეთება. ბებიეთები შილაფლავს ვიცი როგორ საკეთებს? აი ესე რომ გადმოიღებ, ის რო აქ აი რო ბზინავს. აი ეგეც საკეთებს. და რო დნება. ეგეც გააკეთე? შეფქეთის ბებიაზე უკეთეს თუ არა, უარესი შილა მაინც არ უნდა გავაკეთო. ცალმე მომაბა რა, ნინო სამ, ზიო თომს, რომ მივიდეს იდეალურ კონსისტენციამდე და როგორც ხედავთ, გონი კაი გამოდის. ამ წუთს დავასვამთ 7 წუთი და შემდეგ შევუძლებთ ყველა შემდეგ ეტაპები. ახლა ყველი უნდა გავხეხო გულისთვის. დაიწყო ჩემაღომა თუქთუხი. ეხლა დავამატეთ ხელი წყალი ცოტა, ადუღებული. ამასობაში ბეგომ დაიწყო ტემბლის წვენი და ვფიქრობ, რომ ძალიან გემრიელი იქნება ყველაფერი. ჭირდება ნინჯას ბლენდერი. უნდა გავაკეთოთ ტემბლის წვენი, უგემრიელი საუკეთესო. მეგრული. ნამდვილი მუჭორეკ ჩქიმჯიმა. მეგობრებო, ამ შოუში თავს ვასაღებ, რომ ვითომ მეგრელი ვარ, რომ გამომადგეს წინ წავიდე. ჭორეკარა, სიქო გორული ვაფუდა უთხარი? შენ შემოგევლე და უფრო გემრიელი გამოვა. სიქო როგორა? სიქო გორული ვაფუდა. ნინჯა მოამზადებს ყველაზე მაგარ ყიმა. რა თქმა უნდა. დავითა ნინჯასთან ერთად. მე ვარ ნინჯა, ეს არის ნინჯა, იო. შინკალი არა. არა, შინკალი არა. ეთეული არა. შეგიძლია გასმიოთ ეს ცოტა. ეთეულია, ეთეულია ხევსურული საწვენია. დიდი ბები ამყავდა და მე ხევსური და მაგიტომ ვიქიქრე რომ აჰა, ბავშვი, დუშიც არის. კიდე რა ხარ? ხევსური. მთავარი ახლა რა იქნება? ტრადიციული არის შიბუცი. აი, შიბუს სუნი და გემორონახოთ. ეს მთაში ანაცლებდა ნიუ-იორკს და აუ! იცით რა გემრიელია? სასაული. ნიუ-იორკის ბიძაშვილია, ხო? კი. ნიუ-იორკის ბიძაშვილია და ნიუ-იორკი ეგეთი დამწნილებული ნიუ-იორკი ხო რაღაცნაირია და ეს უნდა გაიწუროს და ისე უნდა პირში ხრება. რო გამოცხება უკეთაფაში, ორი ტაფო გვაქვს ადგმული, რადგან ორივე ხალხაკი უნდა იმასქოთ. უნდა გამბანოთ. გამოცხარ წყალი უნდა გადავალოთ. რატო? ეგრება, ნუ ადრე უფრო იმის გამო, რომ კეთზე აცხობდნენ ხოლმე ამ ფეჩზე და მის ზედმეტი რაღაცები რომ გასცილებოდა და განაცხოს გადაწესმევა ერბომ ორივე მხრიდან და უგემრიელეს იქნება ნიუ-იორკ წყალთან და ერბოსთან ერთად. და გავგიჟები დღეს. მაგრამ მან შეცდომა არ დაუშვა, რომ გასარეცხი არ იყოს და მაინც გარეცხო. მაგას მიაქცია ყურადღება. იცის ბავშვი მე თუ რა გააკეთეს. შაკო რა საკეთებს? შაკო აკეთებს ყველაფერს. Რაიმე! ჩქარე! ცოტას გადავ. მოჩქარეს მოუგვიანდეს. ხოხედავ. ლილუ აკეთებს გურულს სუნელს, რომელიც სუნელი ჩემთვის ცნობილია, არ არის უცხო და ვიცი რომ ძმარი სჭირდება, მაგრამ ლილუ არ ამატებს ძმარს. ძმარი ხარ უნდა, ძმარი ხარ უნდა? ცოტა უშვებიან, მე არ უშვები. მოდი მეც უშვები. არა. აუ ძმარი მაქნევია. ნო. მეუბნები დაამატე ლილუ ძმარი, დაამატე. არა, ჩემს გურულს სუნელს ძმარი არ ექნება. აი ამ. როგორი ხასაფერია. ძმარი დააკვდებოდა. არ უნდა ეს ძმარი. ყველამ თავის კუთხეს მიხედოს გადაცვალი. ძმარზე ეს კახურა და ძმარი უნდა ქონდეს ყველაფერს. შენ ჭიხირთმაში გერევი, მე მან ჩაასხი ეგ ძმარი, მე გამეშვი. მე ხა შენ ჭიხირთმაში ვერ ეოდე და ეს ჩაასხი. გოგინდა ჩაერიე. კინძი ჩაყარე. კინძი თხილი რამე უქენიკო, მაცადე. დღე არ გადის რომ რაიმე არ დამიწონონ რა. რა ვქნა ეს მალე იქნება მეთქი და აბა შენ რო ბიჭებს იწუნებ ხოლმე, ეხლა კარმა მოვიდა შენთან. გოგო, ქათმის ხორცი და ბიჭები მე ერთი და იგივეა. რა ჯობია ეხა კარაქში გაკეთებულ ჩახოხთიც. ვინ თქვა რომ არაფრის გაკეთება არ ვიცი. მოკლედ რას მივახციე? დიანა დატრიალ და დაბზრიალ და სამზარეულოში ხან ჩახოხთვილს ურევს, ხან ხახვებს აფცქმის, მაგრამ რა თქინდა?
ბოლოს მაინც ხელი დაიწვა. ვის ოჯახშიც მე შევალ? ვაი მე დამეწვა, მე მგონი ხელი. თინათი, მე მგონი ხელი დამეწვა. ვაიმე, რატო? რა ვიცი, ორთქლი მომხდა. ერთი წამით ვერ დაგტოვებს კაცი მარტო. მოვურიე უკვე მაგას, მოვურიე. ეხლა ჩემი და ისეთ გაწამაწიაშია, რომ ბონასერას რძით გავაგრილებ ცოტა. დაო იმდენს შრომობ, რომ ერთი კარგი ცივი რძე გეკუთნის, ნახე რა მოგიტანე. ვაიმე, მადლობა. გოგო. ბადრი, ნახე რამდენი სოპაკი მოგიტანე, ბადრი. ჩვენი კერძისთვის ჩვენ გვჭირდება ბონასერას ნაღები 34%-იანი, რომ გამოგვივიდეს უგემრიელესი კერძი. ბადრი საკეთებს ღომს, მაგრამ ჩემი ღომი უფრო გემრიელი იქნება. ღომის სუნიმცემს იქიდანაც. ისინი ღომს ბეგოსგან და ნინოსგან და მივალ ერთ წუთი რაღაცებს გავიჯებ მე. გამოუტყუებ და მოვალ. სადაც მეგრულს ახსენებენ, მოდჩა რა გათავდა. გამარჯობათ მეგობრებო, წარმატებებს. ასევე მადლობა, ტკიმჯიმა მუჭოლეკ და მოამბე. შენ ახლა მე რო დავიწყებ იმა. ვა, ღომი, მოდი, ღომი. შეხე. აი მეგრელმა, შენ გენაცვალ. აბა. ჯანსულო ჯანგულო აგაშარა კომუჩიტი ჯანსულო ჯანგულო მინდოს მოგო ფიორია ჩემო ძმაო დრო არ დაგაყლდე შენ ჯანსულო ჯანგულო ჩემი ტორია რა დღეს მინდა რომ მეგრული ბენეფისი შევქმნა რა თაქირენო აი მოვედი ეხა შემოისა მარიამო ეხა მე გადაული მაგ ყველს აი ესე აი ხო, კაია ეგრე. ეხა რა გვინდა იცი? აი ეს არის დაფქული წიწაკა. გადავაწითლე, სუწითელია, ბუჩქოლია, იმერული ყველით და გინდა არ გინდა ცხარე გამოვიდა. გავსინჯე მეც. ნუ მა დავქნათ სამეგრელოა. მეგრული ის არის კერძია, ყველა ვარიანტში უნდა იყოს ცხარე. ამას აიტანს კიდე წიწაკას. ხო აიტანს? ცოტა. ის გურულია. შეფავთო გურულია და ჩვენ ერთი ჰაერი გვაქვს, სიცხარე ყველაფერი ერთნაირად გვიყვარს. მე ვიყავ. ამ დროს მოდის შეფავთო და უკვე აი ამ შეზავებულ ფუჩხოლიას უყურებს და გვეუბნება რომ სხვათა შორის ჩემო მეგრელო ძმაო, დიახ, შევ. ჟიურიში ვართ 2 გურული დღეს. 2 განსაკუთრებული გურული იმით, რომ სიცხარე არ გვიყვარს. წარმატებებს გისურვ. მადლობა შევ. ამას ბევრი ღომი, ეგრევე დააწე, ღომი მიაყოლე და всё მორჩა, ჩათვალე იდეალურია. ცოტა სიცხარის გასანეიტრალებლად. ჩემო მარიამ, შენს გამოგიყოლებ ბონასერას ის. ო. ფაზელნად. აბა ეხა დავლიოთ ჩემო მარიამო. ეხა როგორა გვაქვს აქიცაკ. აია. მაგიდაზე რო შევინარ, ჩუნო სისუფთავ ეხლა ვიღებ ფრეკენბოკის სტილოს. სანამ ქართული კუთხეების კერძები კეთდება, მე ფერმას მოჭიქულ ხაჭოს მივირთვევ ქოქოსით. შევემზადები ქართული კერძების გასასინჯად. მოუთუშე ცხვრის დუმა, შემდეგ მოუთუშე ხახვი ცხვრის დუმასთან ერთად და თუშავ ბატკნის ხორცს, რომ შემდეგ ჩავასხავ ღვინო, შემდეგ ბრინჯი და ასე შემდეგ. ვიყენებ ფრეკენბოკის პერგამენტის ქაღალდს, რომ ქათამზე გადავაფინო და მე ამ ქათამზე დავადო სიმძიმე, რომ იყოს ტაბაკა. სანამ ხაჭაპურს დავიწყებ, უნდა წაბილყო, იმიტომ რომ ძალიან მომინდა ტკბილი ქვეყნის. აი ეს გემრიელობა. მე ვიწყებ ხაჭაპურს, ეხლა მჭირდება ყველი. აქ არის იმერული, სულგუნი და შებოლილი. ძალიან გემრიელი იქნება. სასწაული არის, რა მოკლედ სასწაული. ბეგი, ყველაფერი ისე მიდის, როგორც ჩვენ გვინდა გენაცვალე. ძალიან მიხარია. ყველაფერი კარგად მიდის, კათამი კარგად იწკინდება, ხაჭაპური კარგად ცხება, იქიდან ღომს ურევს ნინოი. აჰა. დავიწვით. მომიწევ. მაგრამ მე არ მეშინია, იმიტომ რომ ჩემი საუკეთესო პარტნიორი ბეგი. დაო, მე ამ რაღაც ნაგვებს მოგისუფთავებ და სელპაკის ხელსახოცებს მოვიტან.
ოჩახ გოგოებო. კარგად შემწრალია. ხო, მაიმე მადლობა თქვენგან შექება. რა ვიცი მზის გამ ამოსვლის ტოლფასია. რამე სიმღერას დავწერდი. რას მივახციეთ ხალხო? რას ვეღირსეთ? მოიტა შამპანიური გოგო, შეგვაქო შეგვაქო ავთანდილმა. მოკლედ ისტორიაში უნდა დავინიშნოთ ეს დღე. ძალიან კაი ტური გო. აბა, ყვაყოფილი ხარ დღეს? რასაც აკეთებ, რა კურთხეებიც აირჩიეს, მე მგონი ძალიან კარგად მიდიან. მეგრული სამზარეულო გამოირჩევა. არა, ხუში კახური. მეგრული და სამი არის კახური. ორი არის მეგრული. ყველაზე ძალიან მე მგონი დღეს მომწონს გეურულ კახური მიქსი, იმიტომ რომ რაზეთი და რასუნელი. ცუდათა, მე ეგეთი ზეთი, აი ბოდლოს ვერ ვისჭამე. არ მე მგონი არც მიჭამია. მე მგონი რომ ეგეთი ზეთი არ მიჭამია. აქეთ ჩვენი დისნეის ბავშვები რა შვებიან? როგორ მომწონს რომ შერჩათ დისნეის ბავშვები, ყველა რომ მაგას ეძახის. ნინუცა მაიღო ინიციატივა თავის ხელში და შაკო ნამდვილი პრინციპით ყველაფერში ეხმარება. ეხმარება კი არა, გვერდში თავს უდგას. უხდის, კი. როგორც ამზადებენ ისეთი პურის ჭამას თუ გველის ჩვენ. ძალიან კაი იქნება. შეყვარებული ვარ მე-6 სეზონში. კი. არა? ესე კი, აი უბრალოდ ახსოვანებული ვარ, მიხარია მოსვლა. ისეც მიხაროდა, მაგრამ ეხლა სამჯერ მეტად. აი, ნახოთ აბა რას იზამენ. დაველოდოთ. ეხლა მოვთუშავ ხავს ნინჯას ქვაბში. ზეთში და დაგჭირდება კიდევ ტულჩინკას კარაქი. უყურებ გასკურაზე, ჩემი ადგილი არ არის საერთოდ. ამ გურულმა ქალმა დაიკავა მთელი გასკურა. ჩემი ჭიხითმა არის ბოლოდინში, რომ გავაკეთო, მაგრამ გაზი არ არის. უნდა გამოვაცხო ბრინჯულა. ბრინჯულა. თანაბარი ჭირდება უფრო. ხახუშთვის არა უშავს. უკაცრავად ხახუშთვის არა. იმენა რა. გეუბნები რა. თქო, თავარი კერძი არის აქ ჭიხითმა რა, ბრინჯულა მიწიე ვერდი. ბრინჯულა იქნება თავარი დაყოლება ჭიხითმაზე და ყველაფერზე. ერთი ჭიხითმას გარეშე ბრინჯულით როგორ გადახვალ, მაგრამ მაინტერესებს. აი მე ჩემი სუნელით გადავალ ყველგან. ხახუს ვეუბნები გვერდის რომ გაწიო, ხახუს არაფერი არ მოვა და ბრინჯულა თანაბრად უნდა იყოს გაზზე. აიღო კახური ხინძი და ჩემი სუნელიო, კახური თხილი და ხავი სუნელი. ეწები რა კახური თხილი, თხილი გურიაშია და დასავლეთში. ხო, კახეთში არ არის, ბავშვობაში არ ვჭამდი. მე ჭიდავება და ვაწრობით ერთმანეთს, ეს იძახის რომ მე მოვიცვი მთელი გასკურა და მე ვიძახი რომ მაგარ მოვიცვა მთელი გასკურა და ეს ვაჭიდავთ. გაჩი, გაი. შენ გაიწიე. აქ მაინც 4 არის, 4 გადა. ის დგას რაღაცა. დადი კახეთში. აუ, მომაშუშინე მართლა ხა. ეს კატამკობასთან დადგი. წახვე. გური არ მაშუშინე. მოჩუბე. ადგილი არ მაქვს და აქ ვიმუშაო შეიძლება. მაინც მარტო ხარ და. ეს ხახვი წრულად უნდა დაგეჭრა. უნდა გადავწურო მეგობარო. მე რა. ანუ თავის კახურ კერცს მიხედავს რა. შიგ თავსი გადამაქვს ოდნავ გაბრტყელებულ ცომში, უნდა მოვახუიო, მაგრამ ცომი არ არის ისეთი როგორც უნდა იყოს და პატარაზე გაიხო. ანუ უშავს რა გინდა, რაც ოდნავ გახსნილია მე რა. ცომი გაგვეხა. შეცდომა დაუშვით გადახვევის პროცესში და ახლა უნდა გამოვასწოროთ. ვცდილობ რომ გამოვასწორო, ცომებს ვაკრავ და ვამსუბუქებ და ვცდილობ რომ გახსნილ ადგილები შევავსო. და რაღაც გამოდის, მაგრამ ფიქრობ, რომ ისევე რა როგორც ჩვენ ჩანაფიქრში გქონდა. დარჩენილი გვაქვს 11 წუთი. რა ძალიან ცოტა არის. ძალიან ნერვიულობ, ცოტა დრო მაქვს. ჩემი და ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ჩვენ ღირსეულად წავსდგეთ შეფების წინ და უკვე ფინალში გავდივართ. სულ რამოდენიმე წუთი დაგვრჩა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ კერძიც დასრულდება და სერვირებასაც მოვახერხებთ, ხო დაო? იმედი მაქვს. წავედით. ეხა აქ რა არის, ბევრი არ არის. 7 წუთი. და მიდი არა პრობლემა. ხომს როგორ აქვს საქმე? ხო, მომეცი. ხომი ჩუნდება როგორც სამეგრელოში იწვიან. ერთი ზუსტად ვიცით რომ ჯურჯანი აღარ უნდა იყოს ცხარე. ეხლა ხმელი სუნელი, ისა უცხო. ეს მითხარი და მიდი. всё, კაი ეყოფა. და ღერღილი წიწაკა. გაჩედი ერთ მაცალი. ხო, წიწაკა კაი. როგორც კი წავიღე ხელი და ჰაერში გავაჩერე რა. ჰაერში გავაჩერე რომ მეთქი არა. სტოპ ზერბატი. იმიტომ არ ჭამენ ისინი. რა მწარე იყოს ცოტა. ხო, არ ჭამენ და ეხლა მაღაზიაში შენიშნა უნდა მოგცე. წამოიხო. გონი უმია. ახეთ როგორი ხაჭაპურია. შეხედე. გელაპარაკება, გუმორთგუა სამარგალო თქვა რომ ეცი დონდარიო.
მაგარია. ყველაფერი მზად გვაქვს და გადავედით კეცეულის მომზადებაზე, ტაფაზე და უცბად ვატყობ, რომ ცომი იხსნება. ერთი დაიშალა მოკლედ. ბიჭო, მართლა ეკრობა, ძალიან ეკრობა ტაფას. გამბანე? ხო, ამოატრიალე. ეს ამაზე? არა, უბრალოდ გადმოატრიალე. ისე რომ ნაკლებად დაიშალოს. მოიცადე წყალ. მე რა გამიგიჩუდეს? კაი, იყოს ასე რა. ამოატრიალე, ხო. როუში. მიდი. როუში კეთე? მოგონი ცოტა შარში ვართ. ახლის გაკეთებას ფიზიკურად მართლა ვეღარ ვასწრებ, იმიტომ რომ ბოლო 1-2 წუთიღაა დარჩენილი და რაც გვაქვს გამზადებული, მაგით ვცდილობთ რომ გავალამაზოთ და მოვიყვანოთ იდეალურ მდგომარეობაში. აუ, ესეც ეგეთია. არა უშავს. და ხოლმე მოვასუფთავოთ. გუგუ! 40 წამი. ჩქარა, უშვიანი დრო. გამაგიჟებ ყველაზე ადრე ნახევარი წუთი 30 წამი. მიდი, შემოსიხარულო. მოდი. აი, დავაი. აუ! კაი, აუ. 10, 9, 8, 7, 6, 5, 4, 3, 2, 1, ხელები. აბა. მოდი, სიხარულო. აი, ეგ არის სამეგრელო. კერძის მოსამზადებლად მოცემული 1 საათი ამოიწურა. ეხლა ვნახავთ თუ ვინ რომელი კუთხე აირჩია და რა კერძი მოგვიმზადა. პირველი მონაწილე იქნება კობა. კობა, გთხოვ შენი კერძი მაგიდას. აბა კობა, რომელი კერძი აირჩიე, რომელი კუთხის და რატო? მე ავირჩიე კახური კუთხის ერთ-ერთი საუკეთესო კერძი, ყოველ შემთხვევაში ვფიქრობ მე ეს არის შილაფლავი. ოღონდ არის რიზოტოს ტექნიკით დამუშავებული შილაფლავი. მოკლედ კობამ გადაწყვიტა შილაფლავის გასვეცკება. შილაფლავი თავის თავად უკვე რაღაც უნიკალური კერძია. რატო ბაძავთ? იმათმა მოგბაძონ. ჩვენ იმიტომ ბაზავთ, რომ არ გვაქვს ის კონკრეტული ბრინჯის სახეობები, რომელიც მაგალითად არბორიოა და კრემოვან სტრუქტურა ძალიან კარგად უნარჩუნებს. სულ არ ქონდა ბებიაჩემს არბორიო და ისეთი კრემოვანი იყო ეს ყოველთვის შილაფლავი, რომ გულის გასაჩერებელი. რიზოტო იტალიური არ არის. რიზოტო არის კახური. აი შუაკახეთ თელავს რო გაცდები, აი მანდ არის სადაც რიზოტო. რიზოტოსაც გიждები, მაგრამ შილაფლავი უფრო მიყვარს. სწორედ გაკეთებული. ტარხუნიზეთი აქვს დამატებული ოდნავი სიფრეშისთვის და მაგდანაკლია დამბალხაჭო, რომელიც გონია რომ პეკორინო რომანო ძალიან კარგად ცვლის ქართული გემებით. კარგი, გავსინჯოთ ერთად და მოდი. აი უკვე რიზოტოა რა. ჟილა ხო იცი როგორია? აი რომ ზრიალებს და ერთნაირი აი ნახე ეს არის ცალცალი ბრინჯებია. შილაში ეს ყველაფერი ერთმანეთში რაღაცნაირად არ ცალკევდება რა, რაღაცნაირი ერთნაირი არის და პრიალა და გადასარევი. შილას მაგიდათ რიზოტო მოდის. ვამბობთ ეგრევე ხსოვნის ადღეძებს. ძალიან გემრიელია. დაგადუმა? არა, არ დამადუმა. ძალიან გემრიელია, მაგრამ არის რიზოტო. მე ვარ რაღაცა კონსერვატიული ადამიანი, რამეთუ შილა, ჩემთვის არის შილა. ცალსახად შილას ვერ დავარქმე. თუმცა ძალიან გემრიელია, ბრინჯი არის ალდენტე, ყველაფერი სწორედ გაქვს მომზადებული. ეს ტარხუნა იგრძნობა, ტარხუნის ზეთი სწორ სიძახი რო აფრეშებს, ეს ფანტელიც მშვენიერია. ჩემთვის არის უფრო რიზოტო, ვიდრე შილა. კახეთში ოდის წავიდე, რიზოტოვი უნდა მაჭამო, რიზოტო. ოღონდ ტრადიციული რიზოტო მინდა ეხლა, რაღაცა მე იტალიანური მოგონილები არ მაინტერესებს. კახური. რიზოტო. ისე ეგეთი გორშიც აქვს, ხო, შილაფლავს ვეძახით. მე ეგ მიმართულება ძალიან მომწონს, რომ კლასიკური ტრადიციული შილას ხაზით არ წახვედი, სიახლე შეიტანე, რაც მთავარია შილას გემო გრჩება, კარგად მოდის, მეც ბევრჯერ ამ პრინციპით გამიკეთებია, როდესაც არ მომწონს იმ პრინციპით და რაღაც სიახლის შეტანა მინდა ჩემ გამოცდილებაში მინიმუმ. მოკლედ ესე შევთანხმდეთ, რომ არის უგემრიელი რიზოტო. არაფერს შიზოტო. არ დავამატებდი, არის
იყო რიზოტო. ყობა, ძალიან დიდი მადლობა, შეგვიძლია დავუბრუნდეთ შემაგრებად. შემდეგი წვილი, რომლის კერძსაც დავაგემოვნებთ, იქნებიან ნინუცა და შაკო. გავდივართ, გავგვაქვს ჩვენი კეცეულები, თან მოგაქვს ფიალები ცენი, ორწყალი და ერბო და ასევე ლუდი. დიდებული დღე არის დღე. რომელი კუთხე წარმოადგენთ დღეს, რა გაგვიკეთეთ და რატო და რა ხდება საერთოდ? დღეს ჩვენ წარმოვადგენთ ხევსურეთს. ეს არის ხევსურული ტრადიციული კერძი კეცეული. შიგნით აქვს ხორცი და გარედან უსაფუარო ხომი. კეცეულთან ერთად მოგიტანეთ ნიორწყალი და ერბო, რომელთან ერთადაც უნდა შეიჭამოს კეცეული, ასევე მოგიტანეთ ლუდი. რაც შეეხება მეორე კეცეულს, ანუ ზოგადად კეცეული კეთდება შიბუთი, გულსარც ხორცს ემატება ყველი და შიბუ. შიბუ მთაში ანაცვლებდა ნიორს. ხედავ ძალიან ნერვიულობს ორივე. ნინუცა ქანაობს. ესე. როდესაც ხევსურები ფარში ჩამოვიდნენ, შიბუს მოპოვება რთული იყო და ზოგადად ფარში შიბუ არ მოიპოვებოდა, ამიტომ ან ანაცვლებდნენ კომბოსტოთი, ან ღანძილით. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს კომბოსტო გამოყენებული თან მეორეში. ეს არის შიბუ. ეგ არის შიბუია, ინდო რაც შეეხება ცომს, ცომი არ არის კარგად შეკრული და რაღაც. ვცდილობ რომ გამოასწოროს თავის შესწავლები პატარ-პატარა ეშმაკობებით. თვითონ თხელი არის უსაფუარო, რადგან არის ძალიან თხელი უნდა იყოს და მოდი შვილო დაჭერი შენ თორე ნაზად. აკაფე კარგად. ლუდ. კაი, მაგრენიც არ უნდა ქეთის. მე რო არ გამეჩერებინა, მე ვაფშე არ შემხვდები. კინეცო. დები. შიბუ. საინტერესო გემო აქვს უბრალოდ ჩემთვის. მე ძალიან სენსიტიური ვარ ამ გუდაზე და თხის ყველზე. შიბუზე გადავირიე, ერბოს რო ასხავდა ნიორწყალს, აი ეს გუდა ცოტა მრგვალდება. ანუ ესე ძალიან აღარ გცემს მისი გემო. შენში იცი რა მომწონს? ცოტა მაიმუნობა ისწავლე. და ამართლებდი ამ უფორმობას და გახეულ კეცეულს. თუმცა ესაა ტექნიკის ნაწილი. ეგ არ ვიდაო ზაკაი იყო რა. იმედი მაქვს რომ ეს ტექნიკური შეცდომა ჩვენთვის არ იქნება საბედისწერო. ამაში გაქვს ერთადერთი შეცდომა დაშვებული, რომ კარგად ვერ შეკარით ცომი, სწორად არ დაასვენი ან არასწორი ფქვილი გამოიყენე, აქ რო საფუარი არა აქვს, ეს არ ამართლებს არაფერს, რომ უნდა გაიხეს ცომი. ფიქრობ ესე დახეული არ უნდა ყოფილიყო, მაგრამ თუმცა გულსართი არის ძალიან კარგი და საინტერესო, ვიტყოდი, გუდა ძაფრად მოდის. საერთო ჯამში ძალიან სასიამოვნო და საინტერესო ახალი ჩვენთვის კერძი და კეცეული არის. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. შეიძლება რომ დავუბრუნდეთ თქვენ მაგიდას. შემდეგი წვილი იქნება ბეგო და ნინი. გთხოვთ თქვენი კერძი მაგიდას. გზად ხარ მინდო? ეხმა უნდა. მიღო სიხმა? მიდი წადი. აჰა, ტეხავს, უკვე ტეხავს, ფორმაშია. ფასფოსიტია. ფეხს თეძუებს თუ რა. ოჰო, კარგად გამოიყურება. დედა, რა დასანელია დღეს ნიკუშა რო არა? საერთოდ არა, დასანელია. იმდენი რაღაცები აწყვია და თან ხაჭაპური დასმები და აქედან მერწყობი მომდის და გრძნა უფრო ძალიან მაგარი ხაჭაპურია და აუმეთ გაგვესინჯე. დედა, რაღაც გასაგიჟებელი ვარიანტიკები არის. რომელი კუთხეა, რატო აირჩიეთ ეს კუთხე და რა მოგვიმზადეთ? გამარჯობა. მოკლედ, მე გახლავართ შიდა ქართლიდან, ნენიკო გახლავთ სამეგრელოდან. ბევრი ვიფიქრეთ, სიმართლე გითხრათ, ბევრი არ გვიფიქრია. უბრალოდ გორული კატლეტი და პიურეს მოტანას ვამჯობინეთ, რომ უფრო ცელი და მრავალფეროვანი სამზარეულო აგვერჩია, როგორც არის სამეგრელო. გუმორძგუა სამარგალო თქვანო ლექსი დაუჭარი, სამეგრელოს სილამაზეს მახსოვს თვალი მოვკარი. არასდროს არ მავიწყდება კუთხის ავლადიდება, მე მარტვილის კანიონში სურვა გულით მინდება. მე გრულ სამზარეულოს კი ხომ საერთოდ ვერ განსჯი,
მარტო ისიც გეყოფა რომ გაგასინჯონე ლარჯი. ამ სეტში შედის მეგრული ხაჭაპური, კიტრიპომეტრის სალათა მეგრული აჯიკით და ნიგზით, წიწილა შემწვარი, ღომი, ფუჩხოლიათი, შებოლილი სულგუნით და ტყემლის წვენი. ეს არის ჩემი საყვარელი კერძი და სოფელში რო ჩავდივარ ხოლმე, ბებია და დედიკოს თქმა არ უნდა, მე ამას ყველაფერს მიმზადებენ ხოლმე რა და ეს ამიტომ გადავწყვეტა რომ ეს მომეზადებინა. ეს ის მომენტია, როცა თქვენი საუბარი მაღიზიანებს და ერთი სული მაქვს დავიწყო გასი. ხოთ შევ, ხოთ. სული მისდით როდის დააგებოდნენ ამ ყველაფერს. ნუ მოგისმენთ, მიირთვით გთხოვთ. ქეთო ტყემას აქ დავასხამ. რაც გინდა კენი, ჩემ ოქრო. დედა არ დაყარის მთელი სუფრა. ამდენი ჩვენ სათი შეგვიძლია. სერიოზული ხალხი არის, ვეხუბრები. სუფრა გაიშალა. მეგრული ქორწილის. ეგეთია? უკეთია ეგეთი, მიხდი რა ერთი მეორედან რო გადადიხარ. მე ისედაც ამაზრზე ვიყავი და ვერ გადამაფიქრებინებს, რომ ქართული გასტრონომია არის ყველაზე გამორჩეული და უგემრიელესი. და მოკლედ და ლაკონურად შემიძლია გითხრათ, რომ დღეს ეს თქვენ კიდევ უფრო დაამტკიცეთ და გაამყარეთ. აი, უგემრიელი, უმარტივესი და უგემრიელესი კერძებია და გემოები. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. მიხარიათ მოგეწონეთ. აუ ბოდიში რაღაც მომენტში ყემალმა აჯობა ქათამს. ყემალმა აჯობა ქათამს, ხო? ყემალი არის სასწაული. ბეგო გახდი მეგრელი? გაწვალე შიდა ქართლი? მუჭორე გიჩკიმჯიმა. აბა გახდი რომელია ზესიზეთ კი არ მიუყვები ნინო, წეგრე. პირდაპირ რეისი ტაქეა. მარტვილში. მარტვილში მე აღარ მინდა მოგია, მე უკვე მოვიგე, ნახე რა ადამიანი მყავს გვერდი. გორელებო. წავედი მე მარტვილში, ზესიძე უნდა გავხდი. არაფერთან პრეტენზია არ მაქვს საერთოდ. სალათი იდეალური, ხაჭაპური იდეალური. ამ ორი ფუჩხოლიასში შებოლილი მირჩევნია, მაგრამ ეს უგემრიელია. ციცი იდეალური და ყემალი საერთოდ კოსმოსში არის, ისეთი გემრიელია. რა გინდა მეტი რა? არაფერი, გთხოვთ. მიბრძანდით მაგითაც. მადლობა. მადლობა შენ. რეკლამის შემდეგ ნახავთ. მერას დამაკლებს კახური ღვინოსა, ნახავ შესვალებს. ზედასვით არ იდეალურია. რა გემრიელა ჭამე, უღრმესი მადლობა. ამბოუსკდი. ეს სეზონია მე ეგეთი კმაყოფილი არ ყოფილვარ მართლა. შემდეგი ვისკესაც გავსინჯავთ, არიან მუზა და მისი მუზა. მოგძანდით თუ შეიძლება. ჩამოხარითო ჩონგურის სიმებს გავათენებდეთ ამ ღამეს. მერას დამაკლებს კახური ღვინოსა, ნამარ ნახავ შენს თვალებს. შენი თვალების ადესამათრობს, მათრობს შენზე ფიქრები. უხარი მთვარეს აღარი დარდოს, ამაღამ შენთან ვიქნები. აბა გოგოებო მოგვიყევით, რა მოგვიმზადეთ, რატო და როგორ? ჩვენ ავირჩიეთ კახური კერძის მომზადება, როგორც მიხვდით სიმღერიდან გამომდინარე. ჩვენ ვართ წარმოშობით სოფელ უჯარმიდან. ეს კერძი არის დაკავშირებული ბავშვურ მოგონებებთან, იმ ბედნიერ დღეებთან, რომლებიც სოფელში გვაქვს გატარებული. ჩვენს მამას ძალიან უყვარს ჩახოხბილი და ბებია უმზადებდა ხოლმე და ეს არის ესეთი სახლის რეცეპტი ჩახოხბილის.
კაი. უკვე კაი. არა, დედასპიცა უკვე კაია. ვის ოჯახშიც ჩვენ შევალთ. მარილი ამ შემთხვევაში მოგსულიათ ოდნავ მეტი, მაგრამ არა უშავს. და რაც თავია, იცი რა, ჩახოხბილი კი არ არის, კარგი ოსტრია, ქათმის. ოსტრი? დაო, ჩახოხბილს არ აკეთებდი. აი, კონსისტენცია გემო, არის ოსტრი. მაგრამ კარგია რა, აი ოდნავ მეტი კინძი აქვს ვიდრე ოსტრის უნდა, მაგრამ ოსტრია. ერთადერთი მე მიყვარს ხეთი ფილესი არ გიждები. მე მიყვარს ზიზგუნა. ვიფიქრეთ რომ დღეს არაკომფორტული იქნებოდა თქვენთვის გაძიძგვა. აგიგებული ვარ აფერისტობაში რომ ყველა 1-1000 ესე იგი აიმაღლა თავის ოსტრია. ჩახოხბილი მაგრამ მივასება და ცუდიც რო ყოფილიყო მე დიდი სიამოვნებით შევჭამდი. ოღონ არ ვითქვი მართლა გიждები ჩახოხბილი, აი ჩახოხბილია რა. როდესაც მსგავს შოუში ხარ, კულინარიულ შოუში, კაი, ქართლის ფილე გამოიტანე. არც ეგ არ არის მისაღები ამ კონკრეტულ შემთხვევაში, როდესაც ბოლომდე ქართულს ასე ვთქვათ ჟარგონზე ვაწვევით. უბრალოდ ეს ფილე შეიძლება ყოფილიყო თანაბრად დაჭრილი, პორციულად რო სწორად ყოფილიყო განლაგებული. საერთო ჯამში კარგი კერძია, გემრიელი კერძია. მადლობა გოგოებო, ყოჩაღები ხართ, ხო დაუბრუნდეთ თქვენ ადგილს. შემდეგი ვის კერძსაც გავსინჯავთ, იქნებიან გიორგი და ლილუ. ხალხო, გიორგის კახური ზეთი აქვს. აი შეხო გაქვს სიმინდი შენი. ამას აქვს თავის კახურის ზეთი, შეიძლება გააფრინოთ. კიდე დაგჭათ რაღაცა იქ. არ შემიძლია. მეც აღრშებია. რა გააკეთეთ? მე და გიორგი ცოტა ვიჭიდავეთ, ვიჩხუბეთ. გიორგი არის კახელიდან, მე ვარ გურიიდან და ვერ დავთმეთ ჩვენი კუთხე და გავაკეთეთ მე გურული და გიორგი კახური. ნინო მე კი გამამეგრელა, მაგრამ ლილუმ გიორგი ვერ გააგურულა. სედზე რა დაგვიდეთ? გურული სუნელი არის კითრთან და ცალკეთ და ქათამი დედვალი მოხარშული ბრგვალად სუნელთან ერთად რომ მიირთო და ბრინჯულა სწრაფი ისეთი სახელდახელო გურული ხაჭაპური ტაფაზე. მე მომამზადე კახეთთან ჩიხირთმა და კეთრებამდე საათი კახური ზეთი. შენ გენაცვალე. ცოტა სქელი შეიძლებოდა, მაგრამ კარგი. ძმარს ავთო, იცი რა კაია. ითხოვს ძმარს თუ არა? არა. მართლა ძალიან გემრიელი არის. ვიცი რა, სადაც კახეთია იქ საამაყოთა გვაქვს საქმე რა. ეს არის ბრინჯულა. გურული ხაჭაპური. ამის ჩიქთავს არ მოხონდეს? ყველი აქვს ჩახეხილი, უბრალოდ ყველი უფრო ჩაიკარგა ცოტა და ეს ერთმანეთში არეული. ხო, ცოტა გაქრა. სად გაქრა ყველი? ლილუ, ყველი რა უყავი? ხალხო, ეს ჩინაჭერი გადმომაწოდე, თქვენ კაი ადამიანებო. არა და მართლა ვთხოვე და არ დედასპიც არ იდეალურია. ყველაფერი. ბრინჯულას ვერ გავუგე ვერაფერს. თუმცა შემწვარი გემრიელია, შიგნით რაღაც შიგთავში რო ქონდეს, მე მგონი უფრო კაი იქნებოდა. შეხერთ მარი არაჩვეულებრივი. ვიდრე პამპის სალათი არის არაჩვეულებრივი. ეს არის წყუიდან შესაშლელი და მყიდრზე დადებული. ეს არის არა, გურული სუნელი არის. გურული სუნელი არის წყუიდან შესაშლელი. აი ესე ჯობი. მაყოფილი ხარ? ძალიან. ამას სანამ გავსინჯავ პირდაპირ გეტყვით, რომ ამაზე მაგარი კომბინაცია მე მგონი კიტრს, ხიზილალა ისე არ უხდება როგორც გურული სუნელი. გურულ სუნელზე მაინც გული მიცემს, იმიტომ რომ შეფავთომ ზუსტად იცის გურული სუნელი როგორი უნდა იყოს და ყველაფერი გავიგე მაგის გარდა, გამაგებინი ერთი რა არის. არასწორი ყველი შეარჩი, ამას უფრო მოუხდებოდა და ჭირდება გამომშრალი ყველი. ჩიხირთ მარი იდეალური კონსისტენციით და გემოთით და შესრულება ვინც არ იცის არ არის მარტივი. არ არის მარტივი. ეს კლასიკა გურული სუნელი და კიტრი ხელუხლებელია. სივად მოხარშული დედალს რო ვეძახით, რომელსაც მე როდესაც გურულ სუნელს შეაძელ, ეძახიან შეტუტულს.
მართლა? კი. აი, ცოტა იცი აქ რა მომეწონებოდა ხრეში მარილის მიყრა. ესე? არა, ესე არა, აი გვერდიდან იციან ხრეში, ხო და ცოტა აკლია რა. იდეალურია, უგემრიელესია. ეხა მივხვდი რომ ამ ორი კუთხის გაერთიანებით იდეალური სუფრა შეიძლება გაიშალოს. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა. გთხოვთ დაუბრუნეთ თქვენ ადგილს. ბოლო წვილი ვის კერძას დავაგემოვნეთ, ეს არის სერბადრი და მარინი. გთხოვთ თქვენი კერძი მაგიდან. მომიმაქეთ რატო და აქეთ არა. ნუ აი ეს ლამაზად რო იყოს. მეგობრებო, აბა რომელი კუთხის კერძი მოამზადეთ, რა და რატო? მიუხედავად იმისა, რომ მარიამი არის თიული, კალბატონი, ჩვენ ავარჩიეთ მაინც სამეგრელოს კულინარია. მარიამისთან და ბადრისთანაც ბადრიმ გაამეგრელა, მეგრელმა მოიგო რა ხართ ის მეგრელები, ყავით. თოლი მაფჩილი ამოდის შეფშანანა. ქობძირენ ქონი შულსუბ კაშენკნანა, ვაბძირენ ქონი მიბოქეშანანა. დღეს შემოგთავაზებთ ძირძველ მეგრულ კერძს, ეს არის ჯურჯანი და ხომი ფუჩხოლია ყველით. ოღონდ ფუჩხოლია არის დაფქული წითელი წიწაკით. ერთ-ერთი ყველაზე ჩემთვის საყვარელი კერძი არის მეგრული კუპატი, რომელზეც აი უბრალოდ გული ცუდად აი მართლა ვაფრე. და აი კუპატის მერე კუჭმაჭი. ძალიან გემრიელია. კარგია, კაიო. ჯურჯანი არის უგემრიელესი. რაც შეეხება ფუჩხოლიას, ძალიან ცხარე. მე გავიგე რომ მეგრელი ხარ არა. ნუ ისი როგორი ცხარე არის, რომ ცეცხლი მაქვს პირში მოკიდებული. ან ტკბილია, ან წარია და მოკლედ და რაღაც სადღაც შუალედი ვერ დავიჭირე, მოკლედ. გითხარი მეში. რა? გურულები კი ვარ ჯიურიში, მაგრამ თლად ცხარი არ გვიყვარს მეთქი. არა, რომ მკითხო, ცოტა მეგრელიც ვარ. ანუ მე ამის განველოდებოდი სიცხარეს და უფრო მივიღებდი ვიდრე ის. არა, ეს უკვე შეზავებული ქონდა დრო უცხარი ამაზე და ერთმნიშვნელოვნად მშვენიერი ტანდემია და კომბინაცია სამეგრელოს კულინარიის ეს ორი კერძი. ჯურჯანს რაც შეეხება, ალბათ პირველად ჩემ ცხოვრებაში გავიგე რეალური გემო. რადგან ჩემი ორგანიზმი ვერ იტანს სიცხარეს და ზოგადად სიცხარიდან გამომდინარე, რომ სიცხარია, ყველა გემო ჩემთვის კვდება. ეს არის ის დღე, სადაც გავიგე რეალურად ჯურჯანის, კუჭმაჭის რეალური გემო და ძალიან სასიამოვნო, რაც მთავარია. ძალიან კარგი სეტია, ძალიან დიდი მადლობა. თქვენ შეგიძლიათ დაუბრუნდეთ თქვენს მაგას. ხო, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან გემრიელობდა. მე უღრმესი მადლობა. ამოუსყდით. ჩემი შვილი ახალი ჩამოსულია და მეუბნება წამოხინკლები ჭამოთ და შანსი არ არის. ძალიან გემრიელი იყო, მადლობა ყველას. აი მადლობა. დღეს თქვენი დავალება იყო, რომ მოგემზადებინათ კერძები საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან. მინდა გითხრათ, რომ ძალიან კმაყოფილები ვართ, მოცემულ დავალებას ძალიან წარმატებით და სასიხარულოდ ჩვენ და გაართვით თავი. ყველა კერძი იყო ძალიან საინტერესო და რაც მთავარია გემრიელი და რეალურად პასუხობდა იმ მოცემულობას, რა დავალებაც ჩვენ მოგეცეთ. რთული იყო გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ მაინც შევძელით მე და ქეთი გამოგვევლინა საუკეთესო კერძი. და ეს კერძი ეკუთვნის შეფები ასახელებენ ამ ტურის საუკეთესო წყვილს და მათ ბეგოს და ნინის მეგრული სეტი. დავით მეგია და ნინი კუკანია. სამეგრელოს მარგალიტი. იცი და ლილუს, აი ბრინჯულამ თორე თქვენ ორნი მიდიოდი ძალიან თანამედროვე. და ვის დამსახურება რომ ჩვენ არ ვართ? გიორგის მართლა რა გაუძლებს. ჯერ კარტოფილიდან მოყოლებული და ეხლა კიდე ბრინჯულას გამორა ვერ გავედით პირველ ადგილზე დღეს. ხალხო მე წელს რო კმაყოფილი ვარ 6 სეზონი, რამდენი სეზონია? 6 სეზონია. მე ეგეთი კმაყოფილი არ ყოფილი ვარ მართლა. აი ჩემი სული და გული სულ ღერის ესეთი თქვენთან ურთიერთობა. დიდი მადლობა გოგოებო, ბიჭებო, აი ნუ არაჩვეულებრივები ხართ ძალიან. ეხა რაც შეეხება არასასიამოვნო ნაწილს.
ყველაზე ნაკლებად შთამბეჭდავი კერძების ავტორები. უნდა დავასახელო. პირველი აუთსაიდერი არის ორი მუზა. მე რაღაცა სულ გონია რომ აი როცა გამოდიან უნდა იმღერონ და სიმღერით გამოვიდნენ. აბა ეხლა ამ სიტუაციაში ბოდიშით მაგრამ სიმღერით ვერ გამოვიდოდით. ორ მუზას შეუერთდება წყვილი, რომლის კერძში იყო ტექნიკური შეცდომები, თუმცა გემოს არაუშავდა საინტერესო იყო. ეს არის წყვილი ნინუცასი და შაკოს. გთხოვთ ნინუცა და შაკო. შეუერთდეთ მუზებს. არასასიამოვნო შეგრძნება აუთსაიდერებში მოხვედრა და ყოფნა. იქ დგომა. მოკლედ, ცალკე აღებული ორივე კერძის თქვენიც და თქვენიც იყო არაჩვეულებრივი. აქ ისეთები დაატრიალეს, რომ ესე მოიტანეს, რა სეწებად მოიტანეს. დიდი კონკურენცია. მოკლედ, დიდი კონკურენცია არის და რაღაც ახალი ხედვით და იმითი და ამითი და მოკლედ ესე გამოვარჩიეთ რა. რაც შეეხება შაკოს და ნინუცას ტანდემს, იყო ტექნიკური ხარვეზები, ასევე გულსარჩი, როგორც მაშინ აღვნიშნეთ, ჯობდა რომ უფრო დაბალანსებული გემოები, მეტად სასიამოვნო და გასაგები ყოფილიყო. რაც შეეხება ორ მუზას, როგორც აღვნიშნეთ, ეს ის კერძი არ იყო, რაც ჩანაფიქრში ჰქონდათ, იყო სხვა გემო და ტექნიკურად და ტექნოლოგიურად დახვეწილი არ იყო იმ დონის, რაც ამ შოუს ჭირდება და ჩვენ ვითხოვთ. ჩვენი გადაწყვეტილების შეფების ლიგას დღეს ტოვებს შაკო და ნინუცა, შეგიძლიათ დაუბრუნდეთ თქვენ აგებს. თქვენ დღეს შევიდით პროექტში. გადავრჩით. აღარ მინდა რომ გამოვცადო ესეთი რამე არასდროს. აუ, ჩემო გოგოებო, ჩემო თვალწარმტაცებო, ჩემო ლამაზებო. აბა დარჩით სიმღერის. სიხარულო. რაღა გეშველებათ. წყენია რომ შეფების ლიგას ტოვებთ და ძალიან მოგვენატრება ეს არაჩვეულებრივი გარემო. ჩემი აღფრთოვანება მინდა თქვენი ორის აი ესეთი პოზიტიური არაჩვეულებრივი განწყობის შემქმნელი გოგოებისთვის. არაჩვეულებრივი გოგოები ხართ. დიდი სიყვარული გქონდა და პატივისცემა. ძალიან ვიხარია რომ ჩვენ გქონდა იმის შესაძლებლობა რომ მიგვეღო მონაწილეობა ამ პროექტში თქვენთან ერთად ესეც საინტერესო ადამიანებთან ერთად ყველას წარმატებას გისურვებთ და რაც მთავარია კარგ ხასიათს რომ ყოველთვის გემღერებოდეთ. აი გოგოებო უღრმესი მადლობა. წინსაფრები მაგიდასთან. ბრავო. და გავაცილოთ მუზები. აში ერთ სიმღერასაც გაჩუქებთ ხო? სიმღერით ვარდები მითინთებია ცეცხლის ვარდის ფერიალები როდესაც ერთმანეთს ხვდებია ჩვენი ცნობით სავსე თვალები შენი ნაჩუქნი ვარდები მუდამ უჭყნელი იქნება იცოდე შენი თვალები მე აერივით მჭირდება შეფების ლიგის გენერალური სპონსორია საკონდიტრო და გასტრონომიული ინგრედიენტების შოურუმი და სუპერმარკეტთა ქსელი ბონასერა. თქვენი გზამკვლევი გემრიელ საქმიანობაში. გადაცემის სპონსორია სელპაკი. გადაცემის სპონსორია ფრეკენბოკი. შენს ხელშია ყველაზე მნიშვნელოვანი, საიმედო, სათუთი და მზრუნველი. ფრეკენბოკი, ოჯახზე ზრუნვა შენს ხელშია. გადაცემის სპონსორია ტკბილი ქვეყანა. იცხოვრეთ ტკბილად, ტკბილ ქვეყანასთან ერთად. გადაცემის პარტნიორია ტულჩინკა. ამზადებს სახლში თუ რესტორანში. მოამზადე ტულჩინკასთან ერთად. ტულჩინკა უკრაინიდან. შენი შეუცვლელი დამხმარე სამზარეულოში. გადაცემის პარტნიორია ფერმა. ფერმას რძის პროდუქტები მზადდება საუკეთესო ფერმერული რძისგან. ფერმა. უმაღლესი ხარისხის რძის პროდუქტები უკრაინიდან. გადაცემის სპონსორია ნინჯა.
ნინჯა, მიიღე მეტი. მეგობრებო, თქვენ უკვე დარჩით შოუში 9 მონაწილე. გრძელდება ბრძოლა გამარჯვებისთვის. თითოეული თქვენგანი დღეს ერთი ნაბიჯით მიუახლოვდა გამარჯვებას. ასე რომ ბრძოლა გრძელდება, იძაბება, გისურვებთ მეტ კონცენტრაციას და მონდომებას. ჩვენ კი ერთმანეთს შევხვდებით მომავალ შაბათს 22 საათსა და 00 წუთზე რუსთავი 2-ის ეთერში. ბრავო! შევხვდებით მომავალ შაბათს 22 საათზე რუსთავი 2-ის პირდაპირ ეთერში. შეფების ლიგაში საკონდიტროს სურნელი ტრიალებს. სახელი ჩვენი დესერტის არის გაზაფხულის სიმფონია. აქედან მთლად სიმფონიურად არ გამოიყურება, მაგრამ შაბო გავშინჯო. რა გაცინებს? შაბო. სარესტორნო სტანდარტის დესერტი. ხელასერ მადრიდა. ხელას კრემი რა. კრემი მარიამია და ბისკვიტი მე. და შეფ ნიკუშას განსაკუთრებული კრიტიკა. წინ საფარი ესე გეუბნება კოჩი დაკლავდა. კბილი ტური საყოველთაოდ რთული აღმოჩნდა. დღეს ყველას გაგვანწყობთ. შაბათს 22 საათზე შეფების ლიგა რუსთავი 2-ზე.